პროტესტის მიუხედავად ნამოხვანში ჰესის მშენებლობის მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს. Რამდენიმე კვირიანი პაუზის შემდეგ მხოლოდ მედიისთვის ბარიკადები დროებით გაიხსნა. Მას შემდეგ რაც რიონის მცველების პროტესტი გამწვავდა და სამართალდამცველებმა ადგილზე რკინის ჯებირები აღმართეს, ტერიტორიაზე შესვლა მედიის წარმომადგენლებისთვის და რიონის მცველებისთვის აკრძალული იყო. Ჩვენ ახლა მიმყოფებით ზუსტად იმ ადგილას, სადაც ნამოხვან ჰესის ერთ-ერთი მთავარი კაშხალი უნდა გაშენდეს. Აქ ჯერჯერობით მხოლოდ მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს. დაწყებული არის გვირაბის გაყვანა, სადაც უნდა გაიაროს რიონმა, როდესაც დაიწყება კაშხლის მშენებლობა. Კაშხლის სიმაღლე დაახლოებით 100 მეტრი იქნება და ის ამ ორ მთას ერთმანეთს დააკავშირებს. Ნამოხვანში კაშხლის მშენებლობის პროცესის დაწყებაზე რიონის მცველები საუბრობდნენ. Სწორედ ბრალდებებზე საპასუხოდ მისცა კომპანია ENCAM Medias სამშენებლო მოედნის გადაღების შესაძლებლობა. Ადგილზე დიდი რაოდენობით საპოლიციო ძალების მობილიზება კი კომპანიის დირექტორმა თანამშრომლების უსაფრთხოებით ახსნა. Სრული პასუხისმგებლობით შემილია განაცხადო, რომ დღეს მიმდინარეობს მხოლოდ და მხოლოდ მოსამზადებელი სამუშაოები და სხვა არაფერი. Იმ ისტორიამ და იმ ფაქტებმა, რომელიც ჩვენ ხელთ გვაქვს, მოგცა იმის საბაბი და იმის საფუძველი, რომ მიგვემართა ყველა შესაბამისი ორგანოსთვის იმ შესაძლო რისკებთან დაკავშირებით, რომელიც დაკავშირებული არის ჩვენი თანამშრომლები და ზოგადად ადამიანების ფიზიკურ უსაფრთხოებასთან. Რა გამოძიება მიმდინარეობს, რო გითხრათ? Მედიის ვიზიტის პარალელურად ხეობის შესასვლელთან ექსპერტ კრიმინალისტები გამოჩნდნენ. Საგამოძიებო უწყების წარმომადგენლებმა რკინის ჯებირების დაზიანების ფაქტზე გამოძიება მეორედ დაიწყეს და ტერიტორია ყვითელი ლენტით შემოსაზღვრეს. Თუმცა რიონის მცველების პროტესტის შემდეგ ექსპერტ კრიმინალისტებმა ტერიტორია დატოვეს. Absurdului tu არაადეკვატური ნაბიჯების მთელი კასკადი, რომელსაც უყურებს საზოგადოება, ეს ალბათ გაგრძელება არის ზოგადად ამ ყველაფრის და ამას მოყვა ჩვენი აი ამ ხმაურის, ესე ვთქვათ, ხმაურის აქციის დაწყება. ეს არის საზღვრის მიტაცება კიდე. იქაც არ გვიშვება. Ეს ბოლო დღეებია, უდანაშაულოდ იტაცებენ ბიჭებს, ცემენ, აგინებენ და გვაგინებენ. სრულიად საშუალობით. Კინის ჯებირებით ორად გაყოფილ ხეობას და ადგილზე შესაბამისი ტექნიკით საპოლიციო ძალების მობილიზებას უსაფრთხოების ნორმებად თვლის შინაგან საქმეთა მინისტრი. Კინის ჯებირები დახშირდება, თუ რაც დახშირდება, თუ დაბალ ჯებირები დახშირდება, იქიდან გამომდინარე არ მოხდეს დაპირისპირება, იცით თქვენ რომ იქ დაუწეს ტექნიკა დაუწეს ერთხელ შიგნით, მოხდა შეხლა შემოხლა მუშებთან და იქ ადგილობრივი ვინც არის ხელმძღვანელობა ENCAM-ის ფირმის, ახენა გამომდინარე რომ შეუშვათ იქ მოხდება უფრო მეტი დაძაბულობა, უშინ იყო როდესაც ხელი დაარტყეს პოლიციას, რომელიც ძალიან ცუდია და ესეთი რაღაც არ უნდა ხდებოდეს, თუმცა ამ დრომდე ესეთი რაღაც არ მომხდა რა ნამდვილად. Თუ ვამბობთ რომ 7 თვის მანძილზე არ ყოფილა ძალადობის გამომჟღავნება, მაშინ ხვალ უნდა ვიფიქროთ, რომ სწორედ ამ საპოლიციო მოქმედება განაპირობა გუშინდელი პრეცედენტი, ერთი შემთხვევა თუ იყო მთელი 7 თვის მანძილზე. ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებების მიუხედავად, რიონის მცველების პროტესტი 217 დღეა გრძელდება. ნამოხვანში უკვე ტრადიციული ღამის პროტესტი დღესაც გაიმართება.